მოგესალმებით. გალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო სტუმრებო. პირველ რიგში მინდა ყველას მადლობა მოგახსენოთ დღეს აქ მობრძანებისთვის. მადლობა მინდა ასევე გადაუხადოთ ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და მადლობა იმ ადამიანებს, ვისაც გულით უნდა მოსვლა და გარკვეული პრობლემების თუ მიზეზების გამო ვერ მოახერხა დღეს მოსულიყო ჩვენთან. ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მიზეზი და მიზანი გახლავთ ის, რომ ქსურს თქვენ საზოგადოებას, დედაქალაქის მოსახლეობას ჩაგაბაროთ ანგარიში თუ რა გავაკეთეთ ორი წლის განმავლობაში, განსაკუთრებით 2019 წელს. ორი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც მოსახლეობის, თბილისის მოსახლეობის უმრავლესობით აგვირჩიეს და შეუდექით ოფიციალურად ჩვენი უფლებამოსილების განხორციელებას და ამ ორი წლის განმავლობაში მართლაც ბევრი საინტერესო და ქალაქისთვის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი პროექტი იქნა განხორციელებული. ჩემი დღევანდელი პრეზენტაცია იქნება ცოტა განსხვავებული. მე არ დავიწყებ კონკრეტულად ინდივიდუალურად საუბარს პროექტებზე, ციფრებზე. ჩვენ ცოტა მოგვიანებით ნახავთ ფილმს, სადაც დეტალურად არის აღწერილი ის რეალობა, რაც ხდება ქალაქში და რა პროექტები ხორციელდება. თუმცა სანამ ჩვენ გაკეთებულ საქმეებზე დავიწყებდეთ საუბარს, მე მინდა ვისაუბრო მომავალზე. იმიტომ რომ ვფიქრობ დღეს ქალაქის მოსახლეობის ფაქტიურად უმრავლესობას და ყველას აინტერესებს თუ რა იქნება ხვალ, როგორი იქნება ჩვენი დედაქალაქი. შესაბამისად, იმისთვის რომ ქალაქში განახორციელო საინტერესო და მნიშვნელოვანი პროექტები, საჭიროა ბიუჯეტი. მე მინდა ახლა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრის თავრობის მეთაურს ბატონ გიორგი გახარიას. მადლობა მინდა გადაუხადო მას თბილისელების სახელით, იმიტომ რომ 2020 წლის ბიუჯეტი მართლაც რეკორდულ მაჩვენებელს აღწევს ჩვენ ყველა პროექტების განხორციელებაში დაახლოებით 1.3 მილიარდ ლარს დავხარჯავთ. 300 მილიონი ლარით იქნება გაზრდილი 2020 წლის ბიუჯეტი და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ 300 მილიონი ლარით მეტ სასიცოცხლო და მნიშვნელოვან პროექტებს განვახორციელებთ. დღეს აქ წარმოდგენილია სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, ბიზნესი და მადლობა მინდა ბიზნესის სექტორს გადაუხადო, იმიტომ რომ ჩვენ ურთიერთ თანამშრომლობით ძალიან საინტერესო და მაგარი პროექტები განვახორციელებთ დედაქალაქში და ამაზე რა თქმა უნდა გაჩერებას არ ვაპირებთ. გავაგზელებთ და დარწმუნებული ვარ ამ თანამშრომლობით, ამ ურთიერთობებით ძალიან კარგი, საინტერესო პროექტები იქნება მომავალშიც განხორციელებული. დღეს აქ ჩვენთან არის წარმოდგენილი მთავრობის წევრები, საკრებულოს წევრები, რა თქმა უნდა ყველას მადლობა მინდა გადაუხადო, იმიტომ რომ მათი ჩართულობის გარეშე, მათი დახმარებების გარეშე შეუძლებელია ჩვენ ვისაუბროთ უკვე იმ გაკეთებულ პროექტებზე, რომელიც მოახერხეთ ამ ორი წლის განმავლობაში. აქ არის ბევრი ახალგაზრდები წარმოდგენილი და მათაც მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ ზუსტად ახალგაზრდების ჩართულობით, ახალგაზრდების ენთუზიაზმით ჩვენ ამ მიმართულებით საინტერესო პროექტები განვახორციელებთ და კიდევ ძალიან მაგარი პროექტები გვაქვს დაგეგმილი სხვადასხვა რაიონში. მინდა მადლობა გადაუხადო ასევე ჩვეულებრივ რიგით მოქალაქეებს, რომლებიც დღეს აქ არიან წარმოდგენილნი სხვადასხვა 10 რაიონიდან არის დღეს აქ ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეები, ვისაც გული შესტკივა ჩვენს ქალაქზე, ვისაც აინტერესებს თუ როგორი იქნება ხვალინდელი თბილისი, თუ რა პრობლემებია. ჩვენ ხშირ შემთხვევაში ხშირად კრიტიკასაც გვეუბნებიან და რა თქმა უნდა ეს მისაღებია ჯანსაღი კრიტიკა, ხო? ეხლა ყველაფრის უცებ მოწესრიგება და გამოსწორება ვერ მოხდება. არის პრობლემები, არსებობს გამოწვევები, თუმცა ვართ ძალიან მაგარ შემართებაზე, რომ რა შეიძლება ძალიან სწრაფად, ძალიან მალე მოვაგვაროთ ყველა ის პრობლემა, რომელიც დღეს აწუხებს ჩვენს ქალაქს და ქალაქში მცხოვრებ ადამიანებს. მე როგორც გითხარით, არ დავიწყებ ახლა ყველა ამ ციფრებზე საუბარს, რაც არის აქ წარმოდგენილი. თუმცა მინდა შევეხო ერთ კონკრეტულ თემას. ეს არის ჯანდაცვა და სოციალური მიმართულება. 2020 წლის ბიუჯეტშიც აქაც იქნება ორი ძირითადი პრიორიტეტი. პირველი ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტები და ჩვენ სერიოზული პრობლემები გვაქვს ქალაქში ამ მიმართულებით, მაგრამ გპირდებით, რომ მართლაც ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ის გამოწვევები და ის პრობლემები, რომელიც გვაწუხებს, ძალიან სწრაფად მოვაგვაროთ. და მეორე მნიშვნელოვანი მიმართულება ეს არის ჯანდაცვა და სოციალური.
დაახლოებით ბიუჯეტის 27-28% იქნება მიმართული ჯანდაცვა და სოციალური პროექტების დასაფინანსებლად. რადგან შევეხე ჯანდაცვას, მე მინდა გამოვყო ერთი კონკრეტული პროგრამა, რომელიც ჩვენ წამოვიწყეთ და წარმატებით ხორციელდება. ეს არის ღვიძლის ტრანსპლანტაციის პროგრამა, ღვიძლის გადანერგვის პროგრამა. ჩვენ ძალიან ბევრ ადამიანს დავეხმარეთ და დღეს თუ არ ვწდები, ჩვენთან არის 9 პიროვნება წარმოდგენილი, ვინც ამ პროგრამით ისარგებლა და მინდა მთელი სიყვარულით და გულით მივესალმოთ ამ ადამიანებს. ისინი დღეს ჩვენთან ერთად არიან და ეს საკმაოდ ძვირადღირებული ოპერაციაა და პირველ რიგში მინდა ჯანმრთელობა და ყოველივე საუკეთესო უსურვო ამ ადამიანებს. ჩვენ ყველას გვერდში დაუდგებით, არავინ არასდროს არ მიგვიტოვებია და აქაც მინდა ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ ბოლო დღეების განმავლობაში ხდება მიზანმიმართული სპეკულაციები, რაც ძალიან ცუდია. ჩვენ არასდროს არ დაგვიყვია საზოგადოება პოლიტიკური ნიშნით. ვეხმარებით ყველას, ხელს უწვდით ყველას, ვისაც ამის საჭიროება და ამის აუცილებლობა აქვს. ასე იყო და ასე იქნება მომავალშიც. მე არ შემიძლია განსაკუთრებული მადლობა არ გადაუხადო ერთ ქალბატონს, რომელიც დღეს ჩვენთან ერთად იმყოფება. ის არის ჩვენი ძალიან დიდი გულშემატკივარი, ჩვენი ქალაქის ძალიან დიდი გულშემატკივარი, ქალბატონი მერი მაღრაძე, რომელიც 100 წლის არის და ის დღეს ჩვენთან ერთად იმყოფება და მინდა განსაკუთრებულად მივესალმო მას. ასევე დღეს ჩვენთან ერთად წარმოდგენილია სხვადასხვა დარგის ექსპერტები, რომელიც ძალიან გვეხმარებიან და ხელს გვიწყობენ სხვადასხვა პროექტების განხორციელების დროს, ვიღებთ მათგან რჩევებს და მე მგონი ქალაქში ნათლად ჩანს ის პროექტები, რომელიც ხორციელდება, თუ რამდენად წარმატებული, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის. მე არ მინდა ახლა გავაგრძელო ბევრი საუბარი, ჯობია ჩამოვიდე თქვენთან ერთად და ნახოთ ის ფილმი. აქ რა თქმა უნდა ყველაფერი არ არის ასახული და ვერ აისახებოდა ყველაფერი, თუ რა გაკეთდა აქ. საუბარია გამგეობებზე, მთელი ქალაქის მასშტაბით ძალიან ბევრი რამ არის გაკეთებული, თუმცა მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ მოკლე ყოფილი იყო და აგვესახა ის მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც ჩვენ მოახერხეთ 2019 წელს. ზოგი პროექტი დამთავრებულია, ზოგი მიმდინარეობს და ძალიან მალე იქნება დასრულებული და მოდი ერთად ვნახოთ ეს ფილმი, თუ რა სამუშაოები არის ჩატარებული ამ მიმართულებით. ეს არის ჩვენი ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ჭავჭავაძის გამზირზე. დავისხეთ ამ სამუშაოებით, ესე იგი მთლიანი რეაბილიტაცია, დაწყებული მიწისქვეშა კომუნიკაციებით, ესე იგი მთლიანად კეთილმოწყობითი სამუშაოები. რა შევლას? როგორ ახარ? გარბზათ, ესე იგი დღეს. ძირითადი კომუნიკაციები ამ მონაკვეთზე შეცვლილია, თუმცა როდესაც სამუშაოები მიდიოდა, ეს დიდი ტრაქტორი, რომელიც მუშაობს, რომელიც ჩასული იყო მიწის ქვემოთ, ფაქტიურად იმ სიღრმეზე იყო, საერთოდ ტრაქტორი არ ჩანდა. არის ის ძველი მილები, რომელიც იყო ჭავჭავაძის გამზირზე ჩადებული და ეს ფაქტიურად მთლიანად იცვლება და ახალი მილების ჩადება ხდება ქვიან გამზირზე. ესე იგი, ამას როდის ვამთავრებთ ახლა ამ სამუშაოებს? ეს პრაქტიკულად მეოთხე ეტაპის დიდი ნაწილი სრულდება. დარჩება მხოლოდ თათაგიშვილის კვეთა, რომელიც 31-ში ღამე დაიგება და 1 ნოემბრისთვის უკვე გახსნილი იქნება თათაგიშვილის კვეთის ჩათვლით ჭავჭავაძის გამზირი, სადაც როგორც შეთანხმებულები ვიყავით, ადეკებს უკვე პროცესირებული იქნება და მე გადავწყვიტოთ გავაგზავნოთ დებატი მომავალი დასაწყისისთვის. გადავა. ოკეი. აი
ესე ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტის ფარგლებში მიწის ქვემოთ ჩაგვა ყველაფერი კომუნიკაციები როგორც გითხარით და ეს ელექტროგადამცემი ხაზები რომელიც დღეს ჰაერშია გადაჭიმული იქნება ყველაფერი ქვემოთ აი ამ მილებში გატარებული ყველანაირად უსაფრთხოდ დაცულ უკვე აქ დაიწყეს ხო? აქ უნდა მოუჩეთ დღეს რაც არ უნდა იყოს. გამარჯობა. აი სუ ნატურალური ქვით იქნება მოპირკეთებული, ძალიანაც ეს საფეხმავლო, რამოდენიმე ქვას ვიყენებთ, ხო? ანუ არის ტრავერტინი, გრანიტი, რომელიც ძირითადად გამოიყენება, ბორდიულად გამოიყენება. კინის ბორდიულები, ასევე ტრავერტინის ბორდიული და გრანიტის ბორდიული. ასევე ამ პროექტის ფარგლებში გათვალისწინებული გვაქვს ველობილიკები მთლიანად ჩავჭოვოდის გამზირზე და ეს ახლა მაგალითად საჩვენებლად ერთ-ერთი მონაკვეთია რომელიც მუშავდება ეს არის სპეციალური სივრცეები რომელიც სიახლე იქნება პირველად კეთდება დედაქალაქში ეს პროექტი და საპილოტო ზუსტად ჩავჭოვოდის გამზირზე გავაკეთეთ ეს არის მიწისქვეშა სეპარირებული ურნების განთავსება. ანუ დღეს რომ ქუჩაში დგას ნაგვის ურნები, ეს არ იქნება, ყველა იქნება განთავსებული აქ და ადამიანებს ექნება შესაძლებლობა რომ ცივილურად, ნორმალურად იმ სუნის გარეშე და იმ პრობლემების გარეშე, რომელიც დღეს გვაქვს ვიზუალური თვალსაზრისითაც, აღარ გვექნება უკვე და ცივილურად ექნება შესაძლებლობა ნაგვის გადაფრა სეპარირებულად.